სულ მალე წინანდლის მამული კლაუმას წინძლებს ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ და პრესტიჟულ ფესტივალს, რომელსაც მუსიკის მოყვარულები წლიდან წლამდე მოუთმენლადელიან. უკვე მეექვსე წინანდლის ფესტივალს კომპანია სიუქნეტი წარადგენს. 31 აგვისტოდან 8 სექტემბრამდე სოფლიოში განთქმული შემსრულებლები კვლავ აწვევიან წინანდლის ისტორიულ მამულს და 17 დაუვიწყარ დღის და საღამოს კონცერტებს გამართავენ. ამ ჯადოსნურ დღეებზე უფრო მეც ჩვენი სტუმრები წინანდლის ფესტივალის გენერალური დირექტორი დათო საყვარელიძე და სიუქნეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი კიწი ხარაბაძე ისაუბრებენ. გამარჯობა და მადლობა. ბაზნო დათო, მოგვიყევი წლევანდელი პროგრამის შესახებ, რითია ის გამორჩეული, ვინ ეს სტუმრება? ბატონო, დიდი სიამოვნებით, მადლობა მოწვევისთვის და დავიწყებ იქით, რომ არის მეექვსე წელი უკვე, ეს სხვათაშორის ესე ითვლება, რომ 6 წელი ითვლება 1 წლად. ანუ ასეთი. ანუ 1 წლის უკვე შესრულდა. უკვე შესრულდა. იმიტომ რომ თქვენ ისეთ რომ განებიურებულები ვართ, ძალიან ბევრი ფესტივალია საქართველოში, ძალიან კარგი ტრადიციული და ამ ფესტივალთა შორის დამკვიდრება ცოტა რთული პროცესია. ასევე ძნელი იმის გამო, რომ უფრო მასშტაბურად ჩვენ რაღაცნაირად მოვედით მთელ სოფლიოს და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ალბათ მაყურებელმა, ვინც წინანდალში ყოფილა ამ ფესტივალზე, იცის, რომ ჩვენი მთავარი ფუძე ამ ფესტივალის არის პანკავკასიური ახალგაზრდული ორკესტრი. ამჯერად უკვე 8 ქვეყნიდან, სამეზობლო ქვეყნიდან ჩამოყავს ახალგაზრდები მთელი წლის განმავლობაში მოსმენებით, პროფესიული მოსმენებით ვარჩევთ მუსიკოსებს და ჩამოყავს ამ ქვეყნებიდან და ეს ორკესტრი არის ფუძე ჩვენი ფესტივალის. უკვე 10 აგვისტოდან დაიწყება ამათი ჩამოსვლა. სპეციალურად ამ ახალგაზრდებისთვის ჩამოყავს 14-მდე კონცერტმაისტერი მეტროპოლიტენ ოპერის ორკესტრის კონცერტმაისტერი ლონდონის სიმფონიურის იტალიიდან, რამდენიმე ესპანეთიდან. ანუ ძალიან ბევრი მუსიკის ვარსკვლავთ ჩვენ. ესენი ჩამოდენ, იმიტომ რომ აი დაიწყოს მომზადება, რეპეტიციები, ეს ჯგუფური რეპეტიციები იმისთვის, რომ უკვე შემდეგ მივიღოთ დიდი ვარსკვლავები, რომლებიც 31 აგვისტოდან 8 სექტემბრამდე. და ვინ არიან ეს დიდი ვარსკვლავები? ესე აი მაგალითად წელს გადაწყდა, რომ ჩვენ გაგვეხსნა ვერდის რეკვიემით, იმიტომ რომ დაშნელი ომების პერიოდი იყო და ამ ალბათ ეს მიუძღვნით ან რეკვიემის სიმბოლური იქნება. ვერდის რეკვიემი სრულდება, როგორც იცით, ორკესტრის 4 სოლისტი ჩამოდის, ძალიან ცნობილი საოპერო მომღერლები. ჯან ანდრიანოზე და არის ჩვენი მუსიკალური ხელმძღვანელი, ის იქნება დირიჟორი, ორკესტრი გვახსენე და ასევე თბილისის ოპერისა და ბალეტის წინვალე გუნდი, ჩემი საყვარლესი ადამიანები და რა ვიცი, ეს იქნება ესეთი მასშტაბური ერთ-ერთი გახსნა ულამაზეს გარემოში. ულამაზეს გარემოში ჩვენ ვეცდებით, რომ პირდაპირ ეთერში შევთავაზოთ ქართულ სცენას, ვის ვერ დაესწრება, იმიტომ რომ ეკეთება 900-მდე ადამიანი დარბაზში და უკვე თითქმის გაყიდულია, ამიტომ ამ გახსნას ეცდებით, რომ პირდაპირ ეთერში გავუშვათ. დასაკვირველია, შემდეგ მომდევნო დღეებში არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი 2 სექტემბერს 4-ში არის ძალიან მნიშვნელოვანი დიდი ვარსკვლავი. ესე დაემთხვა, რომ რადგან მე-6 წელია და უკვე რაღაც ჩვენ გვაქვს სახელი გვაქვს, ძალიან დიდი ვარსკვლავება მოიყარა ამ წელს, აი ესეთი ვარსკვლავცნება არ ქონია. მაგალითად შესანიშნავი პიანისტი ბრუს ლიუ, რომელიც კანადელია წარმოშობით, მაგრამ აზიიდან და ძალიან მაგარი გამარჯვებული უამრავი საერთაშორისო კონკურსის. ასევე 2-ში იქნება ჯერემი დენკი, არის მაგარი პიანისტი, არის ერთ-ერთი წამყვანი. სტივენ ისერლისი არის ლეგენდარული ჩელოზე შემსრულებელი და ჯოშუა ბელი არის ეს სუპერ ვარსკვლავი ამერიკელი და რამდენიმე ორკესტრის ხელმძღვანელი. თავისი ძალიან უძვირფასესი სტრადივარიუსით იყო ერთხელ 2010 წელს წინანდალში, ესენი გამართავენ. ასე 4-ში არის ძალიან მნიშვნელოვანი, მალერის მე-4 სიმფონია შესრულდება. ბარბარა ფრიტოლი არის ეხა უკვე ასაკში, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე აი ეს მილენიუმის ყველაზე ცნობილი ახალ სოპრანო იყო
ძალიან მიყვარდა ეს უკრანო, იმიტომ რომ ჩემი სტაჟირების დროს იყო ერთ-ერთი წამყვანი სოლო. ის ჩამოვიდა მასტერ კლასებს ჩაუტარებს ახალგაზრდა. იცი რა საინტერესოა, მაყურებელი თუ მოყვება აი ამ რეპეტიციებს? არა, აი საერთაშორისო. აა, რასაკვირველია, ხო არის ქართველი მაყურებელი, ხო? უცხოელი მაყურებელი თუ მოყვება ამ ვარსკვლავს, ეგ არის ძალიან საინტერესო, ხო? ჩვენთან აი ესე დრო გითხრა, ჩვენი მაყურებელი 50% უცხოეთიდან ჩამოსულ, მაგალითად ისრაელი, გერმანია, ამ რამდენიმე კონცერტს განსაკუთრებით, აი მაგალითად მე მალერის სიმფონიას დაესწრება უამრავი უცხოელი და რატო არ ვიცი, მაგრამ ალბათ მალერია და ჩამოდიან. მე როგორც მაყურებელმა თუ მსმენელმა მინდა გითხრა ძალიან დიდი მადლობა. მე ერთხელ მქონდა ეს ბედნიერება მარტა არგერიხის კონცერტს დავესწარი, რასაც ალბათ ვერ შეძლებდი, რომ არა ეს ფესტივალი და უნიკალური შესაძლებლობა. კიდე თქვენ მინდა გითხოთ, რას ნიშნავს თქვენთვის, როცა მართლაც გაქვთ საშუალება ასეთ გამორჩეულად პრესტიჟულ ფესტივალს ედგეთ გვერდით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პროექტი. წინანდლის ფესტივალი სწორედ სილქანტის მხარდაჭერით დაფუძნდა თავის დროზე და წელს უკვე როგორც თქვით მეექვსედ ძალიან ამაყად წარადგენს სილქანტი ამ ფესტივალს. მართლაც წარმოუდგენელი არის, რომ ხოლმე როლს ასრულებს ეს ფესტივალი ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციაში. თქვენ იკითხეთ საერთაშორისო მაყურებელზე, ხო? აი ამ პერიოდში ფესტივალის დროს ნამდვილად მსოფლიოს ყველა დღის ცენტრში ექცევა წინანდალი და შესაბამისად საქართველო და ძალიან დიდმა საერთაშორისო აუდიტორიამ გაიცნო საქართველო. იქნება ეს, რადგან როგორც იცით, ძალიან საერთაშორისო მედია ხარდაჭერა გვაქვს, კი ბატონო, ძალიან დიდი, შუქდება პირდაპირ ტრანსლაციებია და ზამართოც აი უამრავმა ადამიანმა და წლიდან წლამდე იზრდება იმ ადამიანების სიცხე, ვისთვისაც წინანდალში ჩამოსვლა უკვე ტრადიციაა. ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ახალგაზრდა მუსიკოსებისთვის ეს ყველაფერი, ვინც ახლა დგამს პირველ ნაბიჯებს. რა თქმა უნდა, მათთვის და ახალგაზრდა მუსიკოსებზე როცა ვცხოვრობთ, პანკავკასიური ორკესტრზე კი საუბრეს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ფესტივალი არამხოლოდ ესეთ დიდ ვარსკვლავებს მასპინძლობს საქართველოში, არამედ აქვს ეს უნიკალური კომპონენტი, საგანმანათლებლო კომპონენტი, რაც პანკავკასიური ორკესტრია. როგორც თომ ახსენა, ჩამოდიან ეს ახალგაზრდა ნიჭიერი მუსიკოსები ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან და მათთვის ეს არის წარმოუდგენელი შესაძლებლობა, რომ პირისპირ იმუშაონ მასტერ კლასები, ლექციები. რა თქმა უნდა, და საგანმანათლებლო, და პრინციპში ეს იყო დამფუძნებლების იდეაც თავის დროზე და იმიტომაც არის, რომ თუნდაც საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრია, აი ეს იდეა საგანმანათლებლო და ამ მშვიდობის მესეჯი, რომელსაც ეს ორკესტრი მუსიკის ისენით მოტივაციად გაზდეს. ერთ-ერთი კითხვა მექნება, მაყურებლები ვახსენეთ, უცხოელები ჩამოდიან, რაც ძალიან კარგია, მაგრამ საინტერესოა ესეთი დიდი ვარსკვლავები ქართულ მსმენელს როგორ აფასებენ და ქართულ მაყურებლებს? იცით რა არის, ერთადერთი ის ვიცით, რომ ისეთი მასპინძლობა ვცდილობთ, რომ გაუწიოთ, ვაჩვენოთ, რაც ნუ კახეთი, წინანდალი, ეს ჩვენი მოფიქრებული არ არის ეს სისტემა, ჯერ კიდევ ჭავჭავ მე-19 საუკუნიდან მოდის, უდიდესი ხალხი იყო იქ ჩასული და ეს რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ იმათ არ ჩამოუვარდეთ, ეს ტრადიცია გრძელდება და ერთადერთი სიტყვა ანდრას შიფი დაასრულებს ჩვენს ფესტივალს. ანდრას შიფი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინტელექტუალი კლასიკური მუსიკის ფორტეპიანისტი, რომელიც უდირიჟორებს ლიზა ბათიაშვილს. ანუ ჩვენ ამით ისრულდება უკვე გაყიდულა ბილეთები, მაგრამ რას იძახის? არის ის წინანდალში არის შექმნილი ესეთი ფესტივალზე, რომ ჩამოა, რამდენიმე დღით რჩებიან. ანუ ესეთი ვარსკვლავები, ხო იცით, ყველა საზღვარგარეთ დიდ ფესტივალზე ჩადიან, უკრავენ და მიდიან სხვა ფესტივალზე. აქ მოდიან რამდენიმე დღით, მინიმუმ 5 დღით მოდიან და ცხოვრობენ და ასეთი სიტყვები თქვა, რომ აი თანამედროვე სამყაროში, სადაც არეულ სამყაროში, ეს რაღაც ოაზისივით არის, სადაც შეიძლება კლასიკურ მუსიკაზე ისაუბრო და აი ამ გენიალურ ბახში ისეირნო და ეს ალბათ დახასიათება უკვე აი ამ ადგილის, რომელიც შეიქმნა და რომელიც შეიქმნა. რა შეეხება სილკნეს, ნუ ეს ძალიან მინდა, რომ სხვა კომპანიებმაც იფიქრონ ასე, როგორც სილკნეტი ფიქრობს, იმიტომ რომ მესმის, რომ კლასიკური მუსიკა რაღაც ისეთი ხელოვნება, რომელიც ჩვენ საქართველოში საკმაოდ კარგად არის, ასე ვთქვათ, მაყურებელი და მსმენელი ძალიან ყავს და აი ეს ურთიერთობა შეიძლება ესე პირდაპირი, ვთქვათ, ფინანსური
ინტერესი შეიძლება არ იყოს, ეს აბსოლუტურად ფილანთროპიული საქმეა, კლასიკური. ეს სოციალური პასუხისმგებლობა. ხო, ეს არის აბსოლუტურად ფილანთროპიული მიდგომა, მაგრამ თქვენ დამერწმუნეთ, რომ ამას უყურებს მთელი მსოფლიო, ამიტომ სიყვნის წავს ძალიან დიდი პარტნიორები, არა მარტო საქართველოს, არამედ საზღვარგარეთ, იცით რომ ორანჯთან მოეწერა ხელი, მაგათ, ნუ თავისი საქმე, ეს არის ერთ-ერთი ასეთ მარგალიტი, აი ეს პროექტი ასევე კომპანიის განვითარების და აი ეს რეპუტაცია და რა თქმა უნდა, გეოგრაფიკი ჩვენი დაწუმებულთა თანადგომის ფონდი. ანუ ეს ახალი სიტყვა ერთგვარად ურთიერთობა აი ესეთ პროექტების შექმნაში ძალიან დიდი სახელია და ძალიან დიდი პრესტიჟული, ასე ვთქვათ, ნამბიჯია და აი ეს მინდოდა რომ პრესტიჟია კომპანიისთვის და მთელი საქართველოსთვის. ძალიან სამაყოა კი ჩვენთვის, რომ ესეთ მასშტაბურ პროექტებს ვუძგავართ ხარში წინანდლის, როგორც წინანდლის ფესტივალი. წარმოდგენას გისურვებთ ის და დაგვიწყდება. გელოდებით, თქვენ ვიცი რომ შეგულებაში მიდით. კი ბატონო. პირდაპირ გელოდებით. გვიგზავნეს გამოდის. სტუდიიდან წიდან. მადლობა, წარმატებით ჩატარებას გისურვებთ. ჩვენ ვაწელებთ.